არის ზღვის და ზოგადად ლამაზი სანაპიროების მოყვარული, მაშინ ეს ვიდეო შენთვის არის, იმიტომ რომ ეხლა უნდა გაგიზიარო ულამაზესი სანაპიროები კვიპროსში. ბევრი მათგანი არის საკმაოდ ცნობილი და პოპულარული, მაგრამ რამოდენიმე უცხო და უნიკალურ სანაპიროსაც გეტყვით ვიდეოს ბოლოს. მოდი დავიწყოთ ყველაზე ცნობილი სანაპიროთი, არ გამოვა ფიზიკურად ამის გარეშე. ეს გახლავთ ნისი ბიჩი, ნისის სანაპირო, რომელიც აია ნაპაში მდებარეობს. არის ულამაზესი და ეს ჰაიპი ტყუილა არ არის, მართლა ძალიან კარგი სანაპირო არის. უბრალოდ ზაფხულში იმდენი ადამიანია, რომ ფიზიკურად ვერ ნახავთ ადგილს, თუ დილის 7 საათიდან არ მიხვედით, მაგრამ სხვა მხრივ არის ძალიან ლამაზი, იმიტომ რომ არის ოქროსფერი, მოთეთრო ფერის ქვიშა. აგრეთვე ძალიან ლამაზი ფერის წყალი არის და პლუს ამას გარშემო არის ბარები, ცნობილი არის foam party, ეგრეთ წოდებული ქაფების ფართით და წვეულებებით. ერთი სიტყვით, თუ გართობა გიყვართ, მაგ შემთხვევაში ნისი ბიჩი არის ძალიან კარგი არჩევანი, იმიტომ რომ თან გართობა და თან ესეთი სილამაზე. მოდი გადავიდეთ შემდეგ სანაპიროზე, რომელიც არანაკლებ ლამაზი არის და ეს გახლავთ Fig Tree Bay, იგივე ლეღვის ხის ყურე. მდებარეობს პროტარასში და პროტარასი ძალიან ახლოს არის აია ნაპასთან, ვინც არ იცით. და ეს სანაპირო გამოირჩევა უნიკალური ხეებით, ამ ლეღვის ხეებით და არ დაგეზაროთ და ნახეთ ის ვიდეო, რომელიც მიუძღვენი Fig Tree Bay-ს, ძალიან საინტერესო ფაქტებს გიზიარებთ, უკვე მიდევს TikTok-ზე და შეგეძლიათ ვრცლად იხილოთ იმ ვიდეოში. შემდეგი სანაპირო გახლავთ მაკრონისოს სანაპირო, რომელიც აგრეთვე მდებარეობს აია ნაპაზე. ეს სანაპირო გამოირჩევა იმით, რომ არის ძალიან მშვიდი. აღარ ვიტყვი იმას, რომ ლამაზია, იმიტომ რომ ყველა სანაპირო ძალიან ლამაზი არის და ძალიან ლამაზი ფერის წყალი არის, უბრალოდ განსხვავებულ ტონებში. ზოგი ცისფერი, ზოგი მუქი მწვანე და ასე შემდეგ. ამ სანაპიროსთან სხვათა შორის არის რაღაც არქეოლოგიური გათხრების შედეგად აღმოჩენილი ძალიან საინტერესო რაღაცეები. თუ არ ვცდები, სამარხებიც არის, მე პირადად არ მინახავს, მაგრამ ვიცი, რომ ძალიან საინტერესოა, ვისაც გიყვართ ისტორიული რაღაცეები, მოგეწონებათ, იმიტომ რომ თან სანახაობაში ჩაგეთვლებათ. შემდეგი სანაპირო კი გახლავთ ჩემი ერთ-ერთი ფავორიტი მთელს კვიპროსზე. ეს გახლავთ კონოს ბიჩი, კონოს სანაპირო, რომელიც ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ არის თან მშვიდი, თან ძალიან ლამაზი და არის ყველა სანაპიროსგან გამორჩეული, იმიტომ რომ რაღაცნაირად პატარა არის და საცურავად არის იდეალური, ძალიან კარგი წყალი არის. იმიტომ რომ ზოგიერთ სანაპიროზე ესე გემრიელად ვერ იცურავებთ, იმიტომ რომ ან ცოტა დაბალია წყალი და არ ღრმავდება, ან იმდენად ბევრი ადამიანი, რომ ფიზიკურად ვერ ახერხებთ და ასე შემდეგ. და კონოს სანაპირო ამ მხრივ არის იდეალური, აგრეთვე ძალიან მომწონს კაფე, რომელიც იქვე.